მასწავლებელთა სასერტიფიკაციო გამოცდა მათემატიკაში 2026 წელი ამოცანა ნომერი 9. ABC სამკუთხედში AB გვერდზე დაშვებული არის CD სიმაღლეო, ცნობილი არისო, რომ კუთხე ACB უდრის 63 გრადუსო და ACD კუთხის სიდიდე ორჯერ ნაკლებია BCD კუთხის სიდიდეზე. და ქვემოთ ჩამოთვლითაგან უნდა გავარკვიოთ, რომელი უტოლობა არის ჭეშმარიტი. კარგით, მოდით ეს სურათი გადავადიდოთ და შევხედოთ ახლა ჩვენ ამ სურათს. ახლა ამ სურათს თუ დავაკვირდებით ჩვენ გვეუბნებიან, რომ აი ეს კუთხეო, აი ამ კუთხეზე ორჯერ მცირე არისო. შესაბამისად, ამ კუთხეს თუ აღვნიშნავთ პირობითად ალფასი, მაშინ ეს 2 ალფა გამოდის. და ჯამში ეს მთლიანი კუთხეო, ACD კუთხეო, არის 63-ო. შესაბამისად, ალფას დამატებული 2 ალფა უდრის 63-ს, საიდანაც 3 ალფა გამოგვდის ტოლი 63-ის და ალფასთვის მივიღებთ, რომ ეს ტოლი არის 21 გრადუსის, ხო? 21 გრადუსი. შესაბამისად, აი ეს კუთხე, მოდით მოვნიშნოთ, აი ეს კუთხე ყოფილა 21 გრადუსი, ეს ორჯერ მეტი, აი ეს ყოფილა 42 გრადუსი. ხა ეს სიმაღლე არის, შესაბამისად, ეს არის 90 გრადუსი და ჯამში ახლა ACD სამკუთხედში უნდა იყოს 180 გრადუსი, შესაბამისად, აი ეს კუთხე იქნება 180 90 და კიდევ 21. მივიღებთ 69-ს, ხო? ეს იქნება 69. და ანალოგიური მსჯელობით, აი ეს კუთხე იქნება 180 90, ეს კუთხე არის 90 და კიდევ 42 გრადუსს თუ გამოვაკლებთ ახლა ჩვენ 90-ს, მივიღებთ 48 გრადუსს, ხო? 48 გრადუსი მივიღეთ. ესე იგი, ჩვენ გამოგვივიდა სამკუთხედი, რომლის კუთხეები არის 69, 63 და 48, ხო? შესაბამისად, გვერდები ახლა მაგალითად, რომელი გვერდი რომელზე მეტი იქნება, რომ გავარკვიოთ. ყველაზე დიდი გვერდი იქნება, რადგანაც 69 გრადუსიანი კუთხე გვარის ა კუთხე ყველაზე მეტად გაშლიდა CB გვერდს, შესაბამისად, ყველაზე დიდი კუთხე იქნება CB, რომელიც მეტი იქნება შემდეგ მეორე კუთხე იქნება ეს 63 გრადუსი, რომელიც პასუხისმგებელი არის AB გვერდის გაშლაზე, ანუ ეს მეტი იქნება AB გვერდზე და შესაბამისად ეს მეტი იქნება 48 გრადუსიანის მოპირდაპირე გვერდი არის AC გვერდზე. კი ბატონო, ეხლა ჩვენ ეს გავარკვიეთ და ეხლა ეს ჩვენ რას გვაძლევს? აქედან ჩვენ გამოგვდის, რომ ნუ აქედან AB, ნუ ნაკლები არის CB-ზე, ხო? AB ნაკლები არის CB-ზე. აი ნახეთ, აი აქედან AB ნაკლები არის, როგორც ხედავთ, CB-ზე გამოჩნდა. შესაბამისად, პასუხი იქნება D. AB ნამდვილად ნაკლები გამოგვივიდა CB-ზე.